გორის მუნიციპალიტეტი ქალაქში არსებულ 11 და სოფლებში მოქმედ 22 ადმინისტრაციულ ერთეულს მოიცავს. არსებული სტატისტიკით მუნიციპალიტეტში 125,692 ადამიანი ცხოვრობს. აქედან ქალაქ გორში 88,143 პირია რეგისტრირებული. გორი 11 ადმინისტრაციულ ერთეულად იყოფა, ხოლო სოფლებში არსებული ადმინისტრაციული ერთეულებია: ბერბუკის, შავშვების, ზეღდულეთის, მეჯურისხევის, ახალუბნის, დიცის, მერეთის, ტყვიავის, ტირძნისის, ძევერის, კარალეთის, ვარიანის, შინდისის, ნიქოზის, ტინისხიდის, სკრის, ხიდისთავის, ქვახვრელის, ატენის, ბოშურის, საყავრის და მღებრიანის ადმინისტრაციული ერთეულები. მუნიციპალიტეტის ტერიტორია 1352 კვადრატულ კილომეტრს შეადგენს.